საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დანაგვიანება და დაბინძურება, ეს სწორედ ის ძირითადი საკითხებია, რომლებსაც საზოგადოება უკვე დიდი ხანია აქტიურად განიხილავს. საქართველო ისევე როგორც მსოფლიოს მრავალი ქვეყანა მწვავე დგას ამ პრობლემის წინაშე. თბილისში შეინიშნება ცუდი მდგომარეობა იმასთან დაკავშირებით, რომ სამშენებლო ინერტული ნარჩენების განთავსება ხდება ხოლმე, ცოტა ესე ვთქვათ, ქაოტურად. თბილისის ჯგუფის მიერ 2015 წელს გახსნილი იქნა გდანში ტერიტორია ნარჩენების განთავსებისათვის, სამშენებლო ნარჩენების განთავსებისათვის. ეკოლოგიური პრობლემის აღმოსაფრთხოლად თბილისის მერიამ თბილისის ჯგუფთან ერთად შეიმუშავა ახალი კანონპროექტი, რომლის ფარგლებშიც მოსახლეობა ვალდებული იქნება არ დააბინძუროს გარემო. წინააღმდეგ შემთხვევაში საჯარიმო სანქციები დაეკისრებათ. მიზანშეწონილად მივიჩნიეთ, რომ თბილისის ტერიტორიებში გამოჩენილიყო, ესე ვთქვათ, ქვეითად მოსიარულე ინსპექტორები. თბილისის ჯგუფში შეიქმნა 20-კაციანი ჯგუფი, რომელიც ამ ეტაპზე თბილისის ცენტრალურ უბნებში, თბილისის პარკებში, სადაც ასე თუ ისე ხშირია ფიზიკური პირების მიერ ნარჩენის, ეგრეთ წოდებული მცირე ოდენობის ნარჩენების დაყრის ფაქტები, რომ იმორიგებონ, ესე ვთქვათ, პატრულირება განახორციელონ. უკვე მეორე კვირა, რაც გამოჩნდა ჩვენი სამსახური თბილისში და ხალხის დამოკიდებულება ძალიან კარგია და განწყობა ძალიან კარგია ჩვენი სამსახურის მიმართ. ჩვენი ქალაქში გამოჩენის მიზანია, რაც შეიძლება ქალაქი იყოს უფრო მეტად სუფთა და ვიცხოვროთ მეტად სუფთა და კარგ გარემოში. მოხარული ვარ, ეს კანონი შემოვიდა. მეც თვითონ ვაძლევ უკვე შენიშვნებს. ვინმე თუ ისე არ მოიქცევა, როგორც საჭიროა, სათანადო ზომები ყველა უნდა მიიღოს. თვითონ მოხალაკე მიუთითოს იმ არასწორ საქციას, რომელსაც აკეთებენ ქუჩაში. თბილისის ჯგუფის ინსპექტორები მათზე დაკისრებული უფლებამოსილების ფარგლებში ფიზიკურ და იურიდიულ პირებს საყოფაცხოვრებო თუ სხვა სახის ნარჩენების დაკრისთვის აპრილის ბოლოდან დააჯარიმებენ.